დღევანდელი ბრიფინგი პაატა გეგენავამ საქართველოს ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა კავშირის ფაზისი დიოსკურიას სახელით გააკეთა. მან ქალაქში მიმდინარე პროცესებზე გაამახვილა ყურადღება. პაატა გეგენავამ საკრებულოს მუშაობა მიმოიხილა და ასეთი კომენტარი გააკეთა. ცენტრალურ საარჩევნო კომისიის საბოლოო ოქმით კოალიცია ქართულ მოწნებამ დამაჯერებლად გაიმარჯვა. უმრავლესობით მოვიდა საკრებულოში და შემდეგ მოვლენება დაადასტურა, რომ თურმე არ ყოფილა ეს. ეს გაუგებარი მომენტი ჩვენთვის, ფოთელი ამომრჩევლებისთვის, სამწუხაროდ დღეს არავის არ აქვს ახსნილი, რანაირად მოხდა ეს ასე. ჩვენ გვიგინდა ამის ახსნა. არსებობს ხელისუფლების წარმომადგენლობითი არჩევითი ხელისუფლება, არსებობს აღმასრულებელი ხელისუფლება და მე ვფიქრობ, რომ ამ ორი ხელისუფლების პირველმა პირებმა უნდა აღვიხსნას ჩვენ. კონკრეტული სახელი და გვარების დასახელება შეგიძლიათ? ქალაქის მერი, ახლადარჩეული მერი ბატონი ირაკლი კაკულია და ფოთის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი ოთარ ხარჩილავა. დღევანდელ ბრიფინგზე პაატა გეგენავამ აღნიშნა, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას მჭიდრო კავშირი უნდა ჰქონდეს ფოთის მაჟორიტარ დეპუტატთან. ქალაქის წინსვლისათვის, მისი ნათელი მომავლისთვის და იმისთვის, რომ ამ ქალაქში ერთხელ და სამუდამოდ გადაიჭრას ის მკივნეული პრობლემები, რომელიც ქალაქს ათეული წლების მანძილზე აწუხებს, ჩვენ მიზანშეწონილად მიგვაჩნია სამი არჩევნის ჩატარების შემდეგ ერთხელ და სამუდამოდ ქალაქში ჩამოყალიბდეს წარმომადგენლობითი აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირების მჭიდრო კავშირი, ძალიან ახლო თანამშრომლობა მაჟორიტარ დეპუტატთან, იმისთვის რომ ეს კავშირი ცენტრალურ ხელისუფლებასთან იყოს ეფექტიანი და შედეგის მომდანი. ჩვენ ვთვლით, რომ ამის გარეშე რაიმე წინსვლაზე საუბარი ალბათ უადგილო იქნება. საკრებულოს თავმჯდომარემ ოთარ ხარჩილავამ პაატა გეგენავას განცხადებაზე კომენტარი არ გააკეთა. რაც შეეხება ირაკლი კაკულიას, პარტიაში განგვიცხადეს, რომ იგი ქალაქში არ იმყოფება.